ჩვენ თურქეთში მცხოვრებ ქართველებისთვის, ჩვენი თანამემამულეებისთვის საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებაზე უნდა გავიხსენო ჯერ ერთი რას მიყვებოდა, როცა გავიცანენ ნურეთინ ჩარმიკლი, როგორ უყურებდა ხოლმე ბათუმში მესაზღვრეის პროჟექტორს და მისთვის პროჟექტორი უბნელებდა თვალს თავის სამშობლოს ყურების. მთელი ცხოვრება უნდა და გადმოსვლა თავის სამშობლოში დაბრუნება და საბჭოთა კავშირი რუსები არ უშვებდა. და მერე პირველმა ადამიანმა, ვინც დაიჯერა ბათუმში და რაღაცა დადგება, იყო ნურეთინ ჩარმიკლი. აშენა შენატოა, როცა არანაირი კომერციული საფუძველი ამისი არ არსებობდა, ხომაკოვიც რომ უნდა და აი გულით რაღაცა გაეკეთებია თავის ქვეყნისთვის. ყოველგვარი მოგებაზე ფიქრის გარეშე. და ეს პირველმა სასტუმრო შექმნა ის სიმბოლო, რომელიც შემდეგ შექმნა ბათუმის განვითარება. და მე არ შემიძლია ეს არ დავაფასო და მადლობა არ უთხრა. და არასოდეს არ დამავიწყდება, როდესაც ჩავიყვანე ნურეთინ ბეი, ნურეთინი, ბატონ ნურეთინი ანაკლიაში და აი სულთა იავნანამ რა ქმნა ეფექტი გაიღო მასზე ანაკლიის ნახვა. და უცებ გააცნენ და რომ წარმოშობით ის არის ოკუმიტერი. და აი ისე იგზო თავი ეგ აი ამ გარემოში, აი ამ სიმწვანეში, ამ ზღვაში რაღაცა აი დაფრინავდა. მე რაღაცა აი შეუძლოთ იყო რომ წავედი და უცებ გამოცოცხლე და კაკასი და აი ეს არის მისი სამშობლო. და ესეთი ქართველები თურქეთში შეიძლება ამ კალიბრის ძალიან ბევრი არ იყოს, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობა, მაგრამ ძალიან ბევრი არის მილიონობით. ხალხი, ვისაც უყვარს საქართველო, ვისაც ბევრი რამე აქვს გაკეთებული საქართველოსთვის, ვინც აჩვენებს რომ ისეთებო მის ძალიან კარგად იციან ქართული და ძალიან ნაზიარები არიან ქართულ კულტურას და ჩვენ ეს ხალხი არ უნდა დავკარგოთ. ახლა არის მომენტი, როცა ჩვენ ამ ხალხს მაქსიმალურად უნდა ინტეგრაცია გაუხდინოთ ისე ჩვენ ქვეყანაში, ინტერესი ჩვენ ქვეყანაში, ესა ჩვენი ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების ეკონომიკის ყველაფრისთვის ძალიან სასარგებლო. ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი შეხვედრა დღეს თურქეთის პრეზიდენტთან, ხანგრძლივი სადილი და ნუ და თბილი. თქვენ ნახეთ, რომ პრემიერ-მინისტრ ერდოგანთან მრავალც რამდენიმე საათიანი და მე ასეთი თბილი შეხვედრა არ მახსოვს, მათ შორის სხვა შორის იმ თემებზე, რომელზეც საქართველოს ბევრს გამათობდნენ და დღეს ყველაფერი ნათელი გახდა, რომ პრინციპში ჩვენ საკაბათო არც არაფერი არ გვაქვს, სწორ პოზიციებზე ვდგევართ და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ამ ურთიერთობის განვითარება ურთიერთ თანამშრომლობის და ურთიერთ პატივისცემის ნიადაგზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. სპეციალურად გადავამოწმე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ხომ მნიშვნელოვანი სიმბოლო. გრძელდებოდა თუ არა შერატონის შენებლობა ნურეთინ ჩარმიკლის კომპანიის მიერ. ერთი მუშა არ მოხსნიათ, ერთი დღით არ გაუჩერებიათ, რუსები ბომბავდნენ და ნურეთინი აშენებდა. და დღეს როცა კაბათობ გეოპოლიტიკურ აჩევაზე, აი ეს არის ჩემთვის სიმბოლო. ეს ხაცი აშენებდა მაშინ საქართველოს, მაშინ როცა რუსები ანგრევდნენ. ზუსტად იმ წუთში. ეს არის თურქეთის მოქალაქე, მაგრამ ასევე საქართველოს დიდი პატრიოტი, რომელსაც ერთი წამით არ დაუხევია უკან ბომბების ქვეშაც კი. და ახლა, როდესაც ბევრს კამათობენ, სხვადასხვა მათ შორის სრულიად მიუღებელ რაღაცებს გვახვევენ, და უნდა გვახსოვდეს, ჩემთვის ფოტოგრაფია და ვერავინ ამას ვერ გადამატყუებს. ისინი გვანგრევდნენ, გვაქცევდნენ, გვესროდნენ და ეს კაცი აშენდა ზუსტად იმ წუთებში.